Ben gochi kloizes, tan vinagas katsan. Kasagebia. Operaciis gaketeba, anu konkretuad rinoplastikis gaketeba, gadaltsveda ikidan gamomdinare, rom tvli ro ar moqs idealuri tsxviri. Chemi profesiidan gamomdinare, chemi momovali gegmebidan gamomdinare, minda rom viqo idealuri da srulqopili. Nu albat es qvela khals surs da qvela khali survelia. Ძალიან მინდა მიყვე სატელევიზიო კარიერას. მონაწილეობა მაქვს მიღებული რეკლამებში, კლიპში. მინდა რომ განვაგრძო ეს ყველაფერი და მინდა რომ მუდმივად ვიყო ლამაზი და იდეალური. Ну თქვენი ამ სარკულის, ასე ვთქვათ, ეს ფუნქციის დარღვევა განისაზღვრება რის მიხედვით? ანუ რამდენ სისხლს აგროვებს უკან? ეს არის, ну, მაქსიმალური ყველაზე მძიმე ხარით, ეს არის 4. აა და იწება 1 2 3. თქვენ გაქვთ 2 3. ანუ მეორე მესამე ხარისხს. დევანდელ სიტუაციაში 21 საუკუნეში და დევანდელ კარდიოქირურგიულ ერაში ეს აბსოლუტურად არაა პრობლემა, არაა და თქვენ სიცოცხლის და ჯანმრთელობის საბოლოო არჩევნის აბსოლუტურად. როგორ ახარ? კარგი ხარ? ნა, მიშავს და ჯიქი. პროფესია? არა. გარწმუნებული ხარ? მაგალითად მანაცხვირის შემთხვევაში არ არის ადვილი ოპერაცია, ერთი შეხედვით თქვა, ცირეცვლილებები ხდება, მაგრამ სწორედ რომ აი ცირეცვლილებები გაცილებით უფრო მეტ ფრთხილ დამოკიდებულებას და ფრთხილ ოპერაციას გულისხმობს. მოკლედ როგორც გითხარი გაკეთება, ზოგადი გაუტკივარებით, ნარკოზი, უგრძელდება დაახლოებით 2 საათი ოპერაცია, ცოტა მეტი ან ცოტა ნაკლები გააჩნია რა. 2-დან 3 საათამდე. 2 საათი საკმაოდ. სიზმრებს ვერ ნახავ ოპერაციის დროს, დროის ფრთხილობა არ გექნება, დროის ფრთხილობას ვერ აღიქვავ. ყველაზე დიდი დისკომფორტი რაც გექნება, იქნება ის, რომ პირველი 2-3 დღე უცხოელი ვერის უთქავ მოკლედ. ეგ იყო ყველაზე მაგარი მომენტი, იმიტომ რომ გიღებენ ფოტოებს პროფილში, კომპიუტერში ფოტოშოპი დაწყობენ, მაგრამ ანუ თვითონ აქ იმის გირჩევს ფორმას, შენ აზრზე უბნები როგორი ცხვირი გინდა და ეს ყველაფერი იწყება კომპიუტერში. აი, ნახო ჯენი ცხვირი? ნახო. მოდი გავიცანო. მანდ მოვიდა ხა? აჰა. ეს შეცვალოთ, მითხარი შენთან მომიტანო. ეს მე ვარ ხა? მე შენ ახარ. რა შეცვალოთ, მითხარი, შეგვიძლია რაღაც რაღაცა. არაფერი. იდეალურია, რაც მე მითხარი. როცა ადამიანს აქვს ცირე ცვლილები, ცირე ხარვეზის გამოსწორების სურვილი, ესე იგი მას უფრო მეტი ესთეტიკური მოთხოვნა აქვს. იმედი გვაქვს, რომ მანანაც და ჩვენც კმაყოფილები დარჩებით ოპერაციის შედეგით. იმედია, რომ ნარკოზი და რო გამოვალ და თაბაშირს რომ მომხსნიან, ზუსტად ის შედეგი იქნება, რომელსაც მე ველოდებოდი. როგორ ძენდები? კარგია, ფასობა. ყველა ნერვიულობა? არა, ცოტა შევისარა. ფერი კარგია, მაგრამ ეხლა მომწერეთ ხელი ანესთეზიის თანხმობაზე, რომ უნდა დავიწყოთ. კი, ბატონო. აუ, ხარ შუა. კარგია. მოგეშინია? არა. მაგ გადაიფიქრე. არა. ნამდვილად? ნამდვილად, უფრო მომინდა. არა, თორემ გასაღებია. გადამინდა კი. დარწმუნებული ხარ ესე? 100%. აი, მაშინ შეხვდებით ოპერაციაში. კიდე ფოჭალა. მოლოდინში ვარ. ყოველას იმის უყურს, რომ ოპერაციის კი არ მაშინია, მაშინია კატეთერის ჩადგმის, თორე ოპერაციაში საერთოდ არ მაქვს. საერთოდ არ მაშინია პირიქით, ვარ ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ ჩემი მთელი ცხოვრების ოცნება სრულდება. არა, სხვა ოცნებები როგორ არ მქონია, მაგრამ ნუ ნელ-ნელა ასრულდება, რომ ეს ამისრულდა, მაგრამ ეტაპობრივად წავალ და სხვებსაც ავისრულებ. Thank you.
როგორ გეძინა ცოტა? ცოტა შეხვევა გაგიკეთდება, შემოგივლის ქირურგი გნახავს, შემდგომ უკვე დანიშნულებას მოგცემს და გაგწერთ უკვე სახლში. გამარჯობათ. მერეთ. აგერბათ შემოს ფინდანი შურება. დიახ. შოთი თუ აგიხსნა უყურავს, ხო? იბატა. დავიდა მან დაგმშვიდობა. ეხა დარჩა რამდენიმე შეხვევა, ცოტა ხანში ნახავს თავის ფერს და დავიღოთ მე როგორ შედეგი ექნება საბოლოოდ. გამარჯობათ. ჩვენა. ნახოთ რა არის. ნახოთ. კარგი შეგრძნებაა, როცა პაციენტს მოწონს ნა ოპერაციების შედეგი, იმიტომ რომ ქირურგისთვის ის არის სპორტივი, თან სპორტული აზარტი აქვს ნებისმიერ ესეთ ჩარევას. ყარად ჩაულებრივი სამსახური, იმიტომ რომ შენი რაღაც არ ამოქმედარით ადამიანს ეცხლება შეიძლება თქვა მომავალი ცხოვრება, კარიერა. სულ არაფერი, უბრალოდ გარეგნობა იცხლება, რასთან ერთადაც უნდა იცხოვროს მთელი ცხოვრება შემდგომ, ხო? ასე რომ პაციენტზე ნაკლებად არ განვიცდით ხოლმე ჩვენც ექიმები ამბავს, ასე რომ როცა კმაყოფილი არის შედეგით პაციენტი, ძალიან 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 დიდი მნიშვნელობა აქვს ამას ჩვენთვისაც და არანაკლები სიხარული მოაქვს ექიმისთვის ესეთ კარგ შედეგებს. არის ზუსტად ის შედეგი, მე რასაც ხელოდი, არის ზუსტად ის მე რაც მინდოდა და ნუ არ ვიცი, რაღაცა თითქოს ახალი ცხოვრება დავიწყე, რაღაცა თითქოს ახალ რაღაცას ველოდები ჩემ ცხოვრებაში და აი ეს შეცდომა მეკვრა რაღაცა შეიცვლება კარგისკენ და ნუ უბედნიერესი ვარ. ეს არ არის საბოლოო შედეგი, როგორც მითხრა ექიმმა, საბოლოო შედეგი გამოჩნდება სადღაც 6-თვეში, მაგრამ რაც არის, ეს არასაბოლოო შედეგი, ასე ვთქვა, უზომოდ მომწონს და სულ რო ესე დარჩეთ, მე მაინც მაყოფილი და ბედნიერი ვიქნები, ძალიან მომწონს.